თანამედროვე პირობებში აი ეს გზა, რასაც ეხლა მეცნიერება აკეთებს მსოფლიოში, ყინვაგამძლო დათვის გენი შეიყვანო პამიდორში და ან და სხვა რაღაცა კულტურაში, ის მერე რაც მოქცევს, დღეს გაურკვეველია სხვათა შორის. აქედან მიღებულმა შედეგი შეიძლება მეათე თაობაში გამომჟღავნდეს. გამიგეთ? ეხლა ის როდის ხო გამომჟღავნდება უშო შედეგი უარყოფითი არა? დღეს იქნება თუ ხო გამომჟღავნდება, მე მოვკვდები თუ ეგ სხვა მოკვდება, რა მნიშვნელობა აქვს? ესე მოქმედებს, რა თქმა უნდა. ამიტომ ამ მიმართულებით ბევრი ევროპის ზოგიერთი ქვეყანა წინააღმდეგი არის, იცავენ ქვეყნებს. 2009 წელს იღბლიანი შემთხვევით მოხდა პეტრე ნასხითაშვილის ამ შესანიშნავი პიროვნების და მეცნიერის გაცნობა და დაახლოება, აზრების თანხვედრა, ქართული პურის გამრავლების და აღორძინების სურვილები გადაიკვეთა და დაიწყო მარცვალ-მარცვალ, თავ-თავ შეგროვებული ქართული ხორბლის, ქერის, ფეტვის, შვრიის და ჭვავის კოლექციებისთვის სისტემური ხასიათის მიცემა. ახლა თვითონ თეთრი კამარა არა თეთრი. აი ეს რაც არის ყველა ჭვავია. ჭვავია ისინი. ამ და სხვა საქმიანობის განვითარებისათვის 2010 წელს დაფუძნდა საქართველოს სოფლის მეურნეობის აღორძინების კავშირი. პეტრე ნასხიდაშვილი ერთ-ერთი დამფუძნებელია. აი პური ჩვენი არსებობის სასურველი. ამაში კიდევ არის ვიხორბაში სამნაირი. სამი უფხო, სამი ფხიანი, ამ სამ ფხიანიდან კიდე ერთი წითელია. ეს რომელ რაიონში არის? დმანისთან. სოფელი ბოსლები. ხო, ბოსლებში, ხო. ეს არის ნარევი. დორის პურე სამხელა თავთავი არ არის. დაიწყო ქართული პურეული მარცვლის კოლექციის შევსება, დახარისხება და გამრავლების მცდელობა ნათხოვარ ნაკვეთებზე. მრავალფეროვან კოლექციას ამშვენებდა შავი და თეთრი ქერის ნაირსახეობა, მათ შორის სალუდეები, ასლი, მახა, დიკა, ჩელტაზანდური, გვაწაზანდური, თეთრი დოლის პური, თავთუხი, კახური დოლი, კახური დატოტვილი, ახალციხის წითელი დოლის თითქმის ყველა სახეობები და სხვა ქართული ჯიშები, აგრეთვე მახობელი. აი ეს მარცვლები რაც არის, კარგი სათეთე მარცვლები არის. სათესლედ ყველა აღმოცენდება. პლანტაჟი რო გაკეთდეს, მერე კარგი კულტივაციები, პლანტაჟში რა უჭირს. იქ დამუშავებულია, მაგრამ ჩვენი მეგობრის არის, ჩვენი მე თუ რაც ამაქვს, თესია ხორბალი, შემიძლია იმ კაცს ვთხოვო. და სოსოსთან რო ჩავიდეთ, სოსო მოგცემთ მიწას. სოსო კი, კაცო, როგორ არ მოგცემს. ცოტა. ერთი მეტი. დავიწყო იქ წელი. და ეს ეს. ჯერ 100-იან. კიდევ. აჰა, და კიდევ. ეს მიგიტანე. გორზე დადეთ, რომ აი მე ქარიელისინი ჩავალადო. პირველი მე. აი, ჩვეულებრივი საშუალება გვექნა წავი და დიკა უნდა შევაჯეროთ. ბატონო, ამას თქვენ არა, ვიცი. ნუ ჩამადი. ჯერჯერობით ასე დააწყებ და ქვა დაადე. ხო იცი როგორც აკეთებდი მე. 6 მომეცით ბატონო პეტრე. 6 მომეცით. აქ ზაზა, აქ როგორ არის? ეს სამი და ორი რიგი დავჭერთ, ხო? ერთი რიგი არის, მერი არის. მესამე ორი. კი. მეორე არა. უთხე რომ გადამიწყდება. ეგ დააფარე. ეს დავყარ ხო? ბევრია. ასლი აწერია მამის. არა, მეშვიდე შიგნით პარკები ორია. რა ეს პარკი. ეს არის მოჩვენე. წითელი ფხიანი. მაჩვენე. წითელი ფხიანი ჩვენ ეს გავცეთ. მერე ორი დიდი დაგჭირდა. აღარა გვაქვს სამი თოხი. აი. აბა ჩქარა ეგრე ლაი-ლაი არ გამოვა. მოდი კაცო, მოდი. ისეთი კარგად აკეთებ და ისეთი სწორად დაგმარჯვება. ძაფით მე გავაკეთე. პირველი კოლექცია 48 არის. მაგას გეუბნები. უნდა ეს არის შემოხოლილი რო აი პირველი მაშინა. პირველი. მე იქიდან მე კოლექციის ნომრით ვიღებდი. აი რეზო სად გამოდგა ფეხი, ხო? აი მოიტანე და კი ბატონო. რა მესამე პალო მოიტანე. აქ დავარჯოთ, ხო ბატონო? ცოტა აი ეს ზარგაჩის. აია.